იწურება კიდევ ერთი საეკლესიო წელი, მხოლოდ ღვთისმშობლის მიძინების მარხვაღა დარჩა მის გასრულებამდე. სულ ახლახანს ვიდღესასწაულეთ პეტრე პავლობის დღესასწაული. ჩვენ თხოვნით მიუმართეთ დეკანოს არჩილ მინდიაშვილს, რომელიც წმინდა პეტრე პავლეს სახელობის ტაძრის წინამძღვარია. მოითხრო ჩვენთვის ამ ორი უდიდესი მოციქულის ღვაწლის შესახებ. აწინდელ დღეს ქრისტეს წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია აღმაღლებს ორდიდებულ მოციქულს პეტრესა და პავლეს, თავმოციქულებს, მწერალ მოციქულებად წოდებულებს. თავად მათ სახელში უკვე გამსხავნებული არის მათი თავისებურებანი და მოღვაწეობის ხასიათი. ასე მაგალითად პეტრეს, რომელიც უწინ სვიმონი იყო, თავად მაცხოვარმა უწოდა მისი ჭეშმარიტი და მტკიცე აღსარებლობის გამო პეტროს, ანუ პეტრე, რაც ქართულად კლდეს ნიშნავს და მის ტროპარში კლდეც სიმტკიცისა ჩვენი სარწმუნოებისა მოიხსენიება. ხოლო რაც შეეხება სავლეს, რომელიც ღვთის მადლითა და გამოცხადებით პავლედ გარდაისახა, ავად პავლე მითხოვა, რომ მისთვის პაულოსი ლათინურად უმცირეს უკნინეს ნიშნავს ეწოდებინა ანანია პრესვიტერს, რომელთანაც იგი ღვთის გამოცხადებით მივიდა ქალაქ დამასკოში ნათლისღების ჟამს. მათ იმ დროინდელი მსოფლიოს უდიდესი ნაწილი მოიმოწაფეს ქრისტეს სარწმუნოებით. ჩემთვის უდიდესი სასწაული ვთქვათ პეტრეს პიროვნებასთან დაკავშირებით, არა ის სასწაულებია, რომელიც ღმერთმა მის მიერ აღასრულა იქამდის, რომ მისი ჩრდილიც კი კურნავდა ავადმყოფებს და მისი ქადაგება ათასობით და ათიათასობით მოაქცევდა ქრისტეს სარწმუნოებაზე, არამედ ჩემთვის სასწაული არის ის, რომ ეს უბრალო გალილეველი უსახელო მეთევზე ღმერთმა მსოფლიო მოციქულად გარდასახა. წარმოშობით იგი გალილეიდან იყო, მისი პური არსობისა დაკავშირებული იყო მისთვის გალილეის ტბასთან, მესათხევლი, ანუ მებადური იყო, თუმცა ქრისტემ მოგვიანებით, როდესაც გამოირჩია, კასთასულების მესათხევლე გახადა, რაც სასწაულებრივად, სიმბოლურად უწინასწარ მეტყველა, როდესაც მთელი ღამით ერთხელაც, მთელი ღამით ამაო დამაშვრალს სათხევლობით, კურთხევით უფალმა უამრავი თევზი დააჭერინა და იქვე განუმარტა, რომ მომავალში კასთასულების მესათხევლე იქნებოდა და ანუ წარმატება ექნებოდა მის გადაგებას. პეტრე მოციქული, როგორც საფრთხო ისტორია გადმოგვცემს, ბუნებით იყო ტემპერამენტული, ფიცხი ადამიანი, რის გამოც მას არაერთი შეცდომა მოუვიდა. ალბათ გარკვეული აზრით მისი სიფიცხის გამოძახილია ისიც, რომ როდესაც უფალმა მოახლოვდა რა მისი ნება, იწინასწარმეტყველა, რომ ძეკაცისა უნდა მიეცეს, გაიკიცხოს, დაიმცროს, ევნოს და ეწამოს შვარცმით, პეტრემ აღიმაღლა ხმა და ყველა მოციქულზე მაღლა აიღირა თავი წვა, რომ იგი არასდროს არც საპატიმრომდის და არც მის სიკვდილამდე არ დატოვებდა უფალს, რის გამოც უფალმა მას უწინასწარმეტყველა, რომ მიმალღამე სანგზის, უარყოფდა ქრისტემ მაცხოვრელს მამლის ყივილამდე, რაც აღსრულდა კიდეც. რის გამოც პეტრეს მთელი ცხოვრების განმავლობაში უდიდესი სინანული ჰქონდა, ისე რომ როგორც წმინდა გადმოცემა გვამცნობს, მას თვალის უპეებთან ღარების კი გაუშდა სისხლიანი და ყოველთვის როდესაც მამლის ხმა ესმოდა, იგი მწარეთ ატირდებოდა ხოლმე და რა თქმა უნდა არა მარტო მამლის ყივილზე ბუნებრივია, რაც აგონებდა თავის დაცემას. წმინდა გადმოცემით და საღვთო ისტორიით პეტრე მოციქულმა მოიმოწაფა ცირი აზიის ქვეყნები, ანტიოქია, რომი, დიდი წარმატება ჰქონდა მის ქადაგებას, ასევე ესპანეთი, ბრიტანეთი, საბერძნეთი, მაგრამ განსაკუთრებულად მოციქულთა შორის დაშვრა პავლე მოციქული. აი რომ შევადაროთ, პეტრე და პავლე მოციქული სოციალურად სხვადასხვა წრეს მიეკუთვნებოდნენ, განათლებითაც, ინტელექტითაც, მაგრამ ორივე ეს ადამიანი გამოირჩია რა უფალმა, სულიერების ერთ წვერვალზე აირჩია და საღვთო ტრადიციით იგი თავმოციქულებად იქნა დადგენილი და აღიარებული ქრისტეს წმინდა ეკლესიის მიერ. როგორ მოხდა პავლე მოციქულის მოქცევა, რომელიც შულით იყო ფარისეველი, წარმოშობით იყო კილიკიის ტარსედან, მდიდარი ოჯახიდან, მიიღო უჩინებულესი განათლება ჯერ კიდევ ტარსეში და სულიერების გასაღრმავებლად და საღვთოშულის უფრო ღრმად შესასწავლად ტარსედან იერუსალიმში გადასახლდა და იმ დროის ცნობილ მოძღვართან, გამალილთან აღიზარდებოდა. თუ გახსოვთ, უფალმა ერთხელაც მოციქულებს უწინასწარმეტყველა დადგება დრო, როდესაც თქვენი, ანუ ქრისტეს მოციქულებისა მოწაფეების დევნით, იფიქრებენ იუდეველ
ძველები რომ ღმერთს მსხვერპლს წირავენ, ანუ ჭეშმარიტ ღმერთს ემსახურებიან. ერთი მათგანი, ვიზეც ეს წინასწარმეტყველება აღსრულდა უფლისა, გახდა თავად პავლე მოციქული, რომელიც მოშურნე ზილოტი ფარისეველი იყო და მრავალთ ესე იგი დევნიდა და გამოითრევდა სახლებიდან ქრისტიანეთა, როგორც მამათა ეგრეთ დედათა და ჩვენ გახსენებულ დამასკოში სწორედ ამ მიზნით მიეშურებოდა მღვდელმთავრის ნებართვით, რათაც დაეტყვეებინა ქრისტიანენი და ჩამოეყანა იერუსალიმის მღვდელმთავრისათვის განსაჟელად. გზაში დამასკოდ მიმავალს მას უჩვეულო გამოცხადება ჰქონდა, ნათებას ყველა ხედავდა მისი თანამგზავრები, ხოლო ხმა საღვთო გლოსოლალია, ხოლო სავლეს ესმოდა. პავლე მოციქული დაეკითხა: ვინა ხარ შენ უფალო? მე ვარ იესო, რომელსაც შენ დევნი მე. ამ სიტყვების შემდეგ პავლე მოციქულმა თვალი შინი დაკარგა, ცხენიდან ჩამოვარდა, ერთი სიტყვით დაბრმავდა და დიდ საგუნებელში ჩავარდა. ამ საღვთო ხმა მიასავა, რომ დამასკოში შესულიყო უეჭველად, მაგრამ არა ქრისტიანთა დატყვევების მიზნით, არამედ ანანია პრესვიტერთან, რომ კონკრეტულად მიასავლა, რომელ ქუჩაზე მისულიყო და დანარჩენს უფლისას სწორედ ანანია ეტყოდა, ანუ თავად უფალი ანანია პრესვიტერის პირით. ანანიამ ქრისტეს სარწმუნოება უქადაგა, ნათელსა მას და მოხდა სასწაული, მას აეხილა არამარტო სულიერი თვალი, არამედ ფალთა ხედვაც დაუბრუნდა კვალაც. ერმე და მერმე მან იმდროინდელი მსოფლიოს ყველაზე დიდი ნაწილი მოიმოწაფა და უფრო მეტიც, დღეინდელად დღემდის პავლე მოციქული იწოდება ენების, ანუ ერების ტომების მოციქული, რადგან ერთგან ყველაზე მეტად პავლე მოციქულმა მოაქცია. მოდით ესეც ვიკითხოთ საყვარელო. რა გახდა მიზესი მათი ერთდროულად მოხსენიების ეკლესიაში პეტრე პავლოვის დღესასწაულის დაწესებისა? ჯერ ერთი, რომ ორივე მათგანი წმინდა მოციქულთაგან თავმოციქულებად არიან შერაცხლები. მეორეც ასეთი გადმოცემა უძებს საფუძვლად ამ დღესასწაულს, როდესაც პავლე მოციქული თავი მოკვეთეს, ხოლო მისი თავი წმინდა გადმოცემით სანაგვეში გადააგდეს რომის გარეთ, და რამოდენიმე წლის განმავლობაში რამდენად დაუჯერებელი არ არის ჩვენთვის, სანაგვეში იყო ესე იგი პავლე მოციქულის პატიოსანი თავი ერთ-ერთმა დედაკაცმა, რომელმაც მის მოწამეობას უმზირა, როდესაც თავი მოკვეთეს სისხლის წილ, რძე გარდამოხდა პავლეს ქედიდან და დაიწყო კუბაში ამ სისხლისა და ესე იგი ამ სისხლისა და რძის მოგროვება, და სწორედ ამ დროს მან იხილა პავლე და პეტრე მოციქულები, რომელიც ხელჩაკიდებული შემოვიდნენ რომში. სხვათა შორის სწორედ ეს გამოცხადება დაედო საფუძვლად ასევე იკონოგრაფიაში პეტრე და პავლე მოციქულების ან ხელგადახვეული, ან ხელჩაკიდებული ერთად გამოხატვას. ერთი სიტყვით, ამ დედაკაცმა იხილა ეს გამოცხადება და ამცნო იქაურ მორწმუნეებს. აი სწორედ ეს გამოცხადება, როგორც გითხარით, დაედვა საფუძვლად როგორც იკონოგრაფიულ მათ გამოხატულებას, ასევე დღესასწაულს. თუმცა არის ასეთი გადმოცემაც, თითქოს ისინი ერთ დღეს აწამეს რომში. თქვენ იცით, რომ ბოლო ერთის და მეორე სწორედ რომში იწოდრენ. ფორმალურად პავლე მოციქულის სიკვდილით დაჟის მიზეზი გახდა ის, რომ მან ღვინისმწდებელი იმპერატორისა მოაქცია და არაერთი სამეფო კარიდან, და ფორმალურად ეს გახდა მიზესი. ალბათ რა კი რომ ვახსენეთ, ისიც უნდა ვახსენოთ, როდესაც ნერონის დროს დევნა აღადგდა ქრისტიანებს პეტრე მოციქულმა, თუმცა აუწყდა წინასწარმეტყველებს როგორი უნდა ყოფილიყო მისი აღსასრული, საფეთა შეგონებით დატოვა რომე, და როდესაც რომის ერთ-ერთი კარიდან გადიოდა, მან მაცხოვარი ეხილა, რომელიც პირუკუ რომში შემოდიოდა და დაეკითხა განსვიფრებული, თუ რისთვის შედიოდა რომში. მაცხოვარმა უპასხა რომ იგი შედიოდა რომში ჯვარცმისთვის, და ამის შემდგომ აღდარა უჩინო შეიქნა პეტრეს თვალთაგან. ამეთ უფალმა მოაგონა წინასწარმეტყველება, თუ როგორ უნდა დაემოწმებინა მას მოწამეობის სისხლით ქრისტეს სიყვარული და სარწმუნოება. პეტრე მოციქულის დარწმუნებული დაბრუნდა რომში, შეიპყრეს იგი და გადაუწყვიტეს ჯვარცმა. პავლეს, როგორც რომის საპატიო მოქალაქეს, არ ეკუთვნოდა ჯვარცმა, ანუ დამამცირებელი სიკვდილი, რის გამოც პატიოსანი სიკვდილით, ასე ვთქვათ, თავის კვეთით დასაჯეს იგი. ხოლო პეტრეს, როდესაც ყველაზე უკანასკნელი სიკვდილი ჯვარცმა გამოუტანეს განაჩენად, ჯალათებს სთხოვა პეტრე მოციქულმა, რომ თავდაღმა გაეკრა, რადგან არ იყო ღირსი ისევე ჯვარცმულიყო, როგორც მისი ღვთაებრივი მოძღვარი. ასე და ამგვარად ევნენ და ეწამენ ქრისტეს სარწმუნოებისათვის, და დღეს მათ ცათა სასუფევლის კლიტენი უპყრიათ. არ უნდა გავიგოთ მაცხოვრი სიტყვების, რომ მხოლოდ პეტრეს მიალიცა ეს ძალმოსილება და ხელმწიფება შეკვრა გახსნისა და ზეციურის სასუფეველში ადამიანის შეყვანებისა. ეს
მადლმოსილება ყოველ მოციქულს აქვს ქრისტეს მოციქულთაგან. აქვე მაგონდება დარშემილიან არ თქვა წმინდა ამბროსი ოპტელის სიტყვები. ცოდვილები, ესე იგი მართლები სასუფეველში პეტრე მოციქულს შეხავს, ხოლო ცოდვილები ღვთისმშობელ მარიამს, რადგან ცოდვილთა ცხონებას უფრო მეტი მეოხება სჭირდება. მოვედით მას, ვაქოთ და ვადიდოთ და აღვამაღლოთ. პეტრე სიმტკიცე და კლდე ჩვენი სარწმუნოებრივი სიმტკიცისა, პავლე პირი ქრისტესი და მოძღვარი წარმართა, რათა ერთობით ქვეყანასაც ედა და ცათაშინა ვადიდებდეთ მამასა და ძესა და სულსაც წმინდა თანამოციქულთა. ამენ.